მოგესალმებით, ეს სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ახალ ამბებს საბა გუჯაბიძე გაგაცნობთ. America შეერთებული შტატების დედაქალაქში საქართველოში გამართულ არჩევნებს აფასებენ. სენატის საგარეო კომიტეტის, ევროპის ქვეკომიტეტის თავმჯდომარე სენატორი ჯინ შაჰინი ამერიკის ხმის შეკითხვის პასუხად აცხადებს, რომ საარჩევნო პროცესი მხოლოდ არჩევნების დღე არ არის. მაშინ როცა მეშვება მომგვარა იმან, რომ არჩევნების დღემ ძირითადად მშვიდობიანად ჩაიარა და არჩევნები ტექნიკურად კარგად ადმინისტრირებული იყო. საქართველოს მთავრობა ვერ გადაფარავს მნიშვნელოვან შეშფოთებას საარჩევნო დარღვევების, დაშინების, ხმების მოსყიდვისა და კანდიდატებზე ზეწოლის გარშემო. აცხადებს დემოკრატი სენატორი. ქართველი ხალხი იმსახურებს თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს, რათა ჰქონდეთ მათი ლიდერების და მომავლის არჩევის საშუალება. Და მე ნათლად ვთქვი, რომ საარჩევნო პროცესი მხოლოდ არჩევნების დღე არა. შეერთებული შტატების და საქართველოს ურთიერთობა მოითხოვს, რომ საქართველომ დაიცვას მისი დემოკრატიული პრინციპები. მე გავაგრძელებ მოწოდებას ქართველი კანონმდებლობის მიმართ, რომ მათ ეს პრინციპები შეასრულონ. თუ ეს ასე არ იქნება, ამას ჩვენ ორმხრივ ურთიერთობებზე ცუდი გავლენა ექნება, რაც არავის ინტერესებში არ შედის. აცხადებს სენატორი ჯინ შაჰინი. America's ხმის შეკითხვის პასუხად 4 ოქტომბერს განცხადება გაავრცელა ასევე სენატორმა ჯიმ რიშმაც. საქართველოში ეს არჩევნები იყო დაუჯერებელი იმედგაცრუება და დრამატული დაშორება 2012 წლის არჩევნებისგან, რომელსაც მე ვაკვირდებოდი. საერთაშორისო საზოგადოება გააგრძელებს ყურადღებით დაკვირვებას არჩევნების მეორე ტურებზე, ამბობს ამერიკის შეერთებული შტატების სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წამყვანი რესპუბლიკელი წევრი, სენატორი ჯიმ რიში. შეშფოთებული ვარ დაშინების და მოსყიდვის საყოველთაო ცნობებით. არჩევნების მეორე ტურების ორგანიზების საქართველოს ხელისუფლებამ უნდა გაითვალისწინოს ის პრობლემები, რომელიც ეუთომ გამოკვეთა, განსაკუთრებით საარჩევნო პერიოდის დროს არსებული ძალადობა და არათანაბარი პირობები პარტიებისთვის, რომლებიც მართველი პარტიისთვის გამოწვევას ქმნიან. სამართლიანი და ღია არჩევნები ძლიერი დემოკრატიის ნიშანია, ამბობს რესპუბლიკელი სენატორი. კაცრი იყო შეფასებები შეერთებული შტატების საელჩოს მხრიდანაც თბილისში. განცხადებაში საელჩო ამბობს, რომ 2 ოქტომბერს ადმინისტრაციული რესურსების არასათანადოდ გამოყენების შესახებ მნიშვნელოვანმა ცნობებმა გააჩინა ეჭვები არჩევნების ზოგადი სამართლიანობის შესახებ. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელმა ნედ პრაისმა გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ყურადღებით აკვირდება საქართველოში მოვლენების განვითარებას. ჟურნალისტის კითხვაზე თუ რა კომენტარს გააკეთებდა ის საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის დაკავებასთან, მის მიერ ციხეში შიმშილობის გამოცხადებასა და იმასთან დაკავშირებით, რომ ის ქვეყანაში საზოგადოების ნაწილს პოლიტიკურ პატიმრად მიაჩნია, პრაისმა შემდეგი განცხადება გააკეთა: ჩვენ ვიცით ბატონი სააკაშვილის დაკავების თაობაზე და მოვლენებს ძალიან ყურადღებით ვაკვირდებით. ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას, რომ უზრუნველყოს ბატონი სააკაშვილისადმი სამართლიანი მოპყრობა საქართველოს კანონმდებლობისა და ადამიანის უფლებების სფეროში, საქართველოს მიერ აღებული საერთაშორისო ვალდებულებების შესაბამისად. საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი 1 ოქტომბერს თბილისში დააკავეს. ამჟამად ის რუსთავის სასჯელახსვლების დაწესებულებაშია გადაყვანილი. მან შიმშილობა გამოაცხადა. ექსპრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, რომელიც ამჟამად მხოლოდ უკრაინის მოქალაქეა, ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ იძებნებოდა. 2018 წელს სასამართლო მას პატიმრობა დაუსრულებლად მიუსაჯა. ასე გამოსცადეს ძალა რუსმა და ბელარუსელმა სამხედროებმა პოლონეთის საზღვართან ახლოს. ზაპატოცი 21-ის ფარგლებში ორი ქვეყნის სამხედროებმა ერთობლივი წრთნები გამართეს, რომელსაც ვლადიმირ პუტინიც დაესწრო. ეს წრთნები მინსკსა და მოსკოვს შორის კავშირის ერთ-ერთი გამოხატულებაა. ახლა რასაც უყურებთ, ეს დასავლეთის აგრესიის მოგერიების სიმულაცია. ბელარუს რუსეთთან ურთიერთობების გაღმავება სურს. ამ გზით მინსკი დასავლეთიდან იზოლაციით განპირობებული პრობლემების შემცირებას ცდილობს. ლუკაშენკოს რეჟიმი მოსკოვთან ერთად აღმოსავლეთ ევროპაში ნატოს გაფართოების წინააღმდეგია. სამხედრო და პოლიტიკური თანამშრომლობა უფრო ღრმავდება. ნატო შეშფოთებულია ბელარუსის ტერიტორიაზე რუსი სამხედროების მზარდი რაოდენობით. დასავლეთის სანქციების პირობებში მინსკი მოსკოვის მხარდაჭერის შენარჩუნებას ცდილობს, განსაკუთრებით მაშინ, როცა ბელარუსის თავდაცვითი შესაძლებლობები მწირია. ბელარუს ძალიან მცირე და ძალიან სუსტი ჯარი ხავს, რადგან ლუკაშენკო გაცილებით ნაკლებს ხარჯავს ამ მიმართულებით, ვიდრე ესტონეთი. პუტინი ლუკაშენკოს ერთადერთი მხარდამჭერი და ასე ვთქვათ სპონსორია. რუსეთი ბელარუს ბოლოთოებია როგორც ფინანსურად, ასევე სამხედრო რესურსებითაც ეხმარება. ლუკაშენკოს რეჟიმს კი ეს ძალიან სჭირდება, რეპრესიებისთვის, რომელსაც ის ოპონენტების და საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ აწყობს. რუსეთი ლუკაშენკოს რეჟიმს წლების განმავლობაში აფინანსებს. მოსკოვი დღემდე აგრძელებს მინსკის დაცვას საერთაშორისო ასპარეზზე. მზარდია თანამშრომლობა რუსულ და ბელარუს უსაფრთხოების სამსახურებს შორის.
რუსულ გავლენებში მოქცეულ ბელარუსში თავისუფალი სივრცე აღარ არსებობს. ქვეყნიდან ოპოზიციონერი ლიდერების ნაწილი გაქცეულია. მათ ვინც გაქცევა ვერ მოასწრეს, მრავალი წლით პატიმრობა აქვთ მისჯილი. პროტესტი, რომელიც გაყალბებულ არჩევნებს მოყვა რამდენიმე თვის განმავლობაში გრძელდებოდა, რეჟიმმა ჩაახშო. ახლა ლუკაშენკოს ბელარუსში მხოლოდ პატრიოტიზმის გამოხატვაა შესაძლებელი. დღეისათვის სულეს იყო, თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. თვალი ადონეთ ახალ ამბებს ჩვენს ვებგვერდზე www.amerikiskhma.com, ასევე ეწვეთ ჩვენს Facebook, Instagram და Twitter-ის ოფიციალურ აქებს. მადლობა, რომ გუყურებთ. დროებით.